პირველ ფილმ კონკურსის შესახებ გავიგე 5 წლის წინ. მაშინ ვიყავი 14 წლის, დავწერე ჩემი პირველი რომანი, რომელიც რეალურად ზუსტად ამ კონკურსისთვის დავწერე. თუმცა მაშინ მოხდა ისე, რომ გავედი ფინალში და საბოლოო გამარჯვებას ვერ მივახწე. პირველი წლის შემდეგ დაწესდა ასაკობრივი ზღვარი, ამიტომაც ეს 5 წელი მონაწილეობას ვერ ვიღებდი კონკურსში. და როდესაც გავხდი უკვე სრულწლოვანი, როგორც კი გამოცხადა კონკურსი კიდევ ერთხელ, მაშინვე გავგზავნე. ეს მეორე მცდელობა უკვე ამ კონკურსში აღმოჩნდა წარმატებული, რადგან ორივე ტურში გავხდი ხალხის და ჟიურის რჩეული. მე და ანუკი ერთმანეთს გავიცანით 5 წლის წინ, როდესაც პირველად ჩატარდა გახდი ბესტსელერის ავტორი. მაშინ ეს იყო ძალიან გრანდიოზული და დიდი ამბავი, იმიტომ რომ მსგავსი კონკურსი ჩატარდა პირველად და კონკურსი აძლევდა შესაძლებლობას ავტორებს, რომ გამოეცათ წიგნი. ამას დიდი სიხარული კიდე ავტორებს არაფერი არ არის. ვიყავით დაახლოებით 500 მონაწილე და მაშინაც ანუკი იყო ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, იმიტომ რომ იყო ყველაზე პატარა, სულ რაღაც 14 წლის და თან იყო ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მონაწილე. ნათელს ვამბობ, იმიტომ რომ ანუკის ჰქონდა რაღაც ძალიან დიდი სურვილი, რომ მიეღწია წარმატების ამ კონკურსში და მისი ნაწერი ქცეულიყო წიგნად. ეს რომანი არ დაწერილა სპეციალურად ამ კონკურსისთვის. ეს რომანი არის ძალიან დიდი შრომის შედეგი. ანუკი რომანზე მუშაობდა დაახლოებით 3-4 წელი. და მას ჰქონდა გადაწყვეტილი ძალიან მტკიცედ, რომ როგორც კი 18 წლის გახდებოდა, ისევ მიიღებდა მონაწილეობას კონკურსში და აუცილებლად მოიგებდა. პირველ რიგში აი ამ ყველაზე არარეალურ ოცნებაზე მინდოდა დამეწერა ისეთ ოცნებაზე, რასაც რეალურად აი ბავშვობაში ერთხელ მაინც ყოველას უთქვამს, რომ აი მე ზამინდა რომ თვარეზე გავფრინდე. მინდოდა აი ამდენად ყოველას ოცნებაზე დამეწერა და ამდენად განზოგადებულ რაღაცაზე ყოველს ჩვენ მთვარეზე გაფრენა გვაქვს რეალურად, რომლითვისაც ვიბრძვით. რაც ახლა უშუალოდ კოსმოს, რომელიც უმნიშვნელოვანესი არის სათაურიდან გამომდინარეც, გასაგებია რომ წუთით კოსმოსში. კოსმოსისადმი სიყვარული საკმაოდ ადრეული ასაკიდან მოქვს, მთვარე მიყვარდს და მიყვარდა ყოველთვის და მთვარისადმი სიყვარულმა განაპირობა ის, რომ დავინტერესდი სრულიად კოსმოსით. მაქვს ტელესკოპი, რომელშიც ძალიან მიყვარს განსაკუთრებით თვალის დაკვირვება და ჩემს პირად თუ ოთახის თუ ნებისმიერ ჩემს რაღაც ნივთებში გამოიხატება ხოლმე ეს ჩემი სიყვარული თვალისადმი განსაკუთრებით და შემდეგ უკვე კოსმოსისადმიც. ეპოქების და შესატყვისად იცვლება ეს, როგორ ვთქვა, მიზნები და ოცნებები. და აი ანუკა შატაკიშვილის რომანში თანამედროვე ეპოქა აღწერილი და ეს ოცნებებიც ვთქვა, რომელიც მერე თანდათან რომანის განმავლობაში ხორციელდება, უაღრესად თანამედროვეა, უაღრესად აქტუალურია, თუ შეიძლება ასე ვთქვა. არ ვიცი, ხო შეიძლება ქართულ პროზაში არსებობს ამ ტიპის, მაგრამ მე არ შემხვედრია, რომ ვთქვა, კოსმოსზე წერდეს ადამიანი და სიუჟეტი ვითარდებოდეს კოსმოსში. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი და მკითხველი არის ბებო, თავადაც წერს, არის პოეტი, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პოეტიც. და ამიტომ განსაკუთრებით ბავშვობიდან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ხოლმე მისი აზრი ზოგადად ყველაფერზე და მით უმეტეს იმ საქმეზე, ამ სხვაში წერაზე, რაშიც მას საკ გამოცდილება. პირველად ლექსების წერა დაიწყო და მალე გადავიდა ჩანახატებზე, პატარ-პატარა მოთხრობებზე და ეს ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო. და სიმართლე გითხრათ, ძალიან მინდოდა რომ ეწერა და გაეგრძელებინა ეს გზა. ჩემთვის გამაოგნებელი იყო აი ასეთი მასშტაბური დიდი ფორმის ნაწარმოების დაწერა. პერიოდულად მაკითხებდა ხოლმე, მე რა შემეძლო, მხოლოდ შემეძლო რაღაცა სტილისტურად რაღაც ჩამესწორებინა, მაგრამ გაოცებული ვიყავი, იმიტომ რომ ძალიან შორს იყო ამისი ასაკი და აი ეს რასაც ეს წერდა, აი დაუჯერებელიც კი იყო. რა თქმა უნდა, წუთკოსმოსი არ არის, არის პირველი, მაგრამ არ იქნება ბოლო და არ იქნება ალბათ არც ჩემი საუკეთესო და ჩემი მაქსიმუმი, ალბათ ჯერ კიდევ არ იქნება ეს რომანი, თუმცა ეს არის ის, რასაც სხვა ასაკში ვერ დავწერდი ალბათ ვერასდროს. გონია ისეთი რაღაცები ხდება, რაც ნებისმიერი ასაკის ადამიანს უნდა ამის მოსმენა უბრალოდ. ცოტა უფრო ზრდასრული ადამიანები ალბათ ნაკლებს ფიქრობენ ამდენად თავის ოცნებებზე და ამ ყოველფრის რეალურ ხორჩესხმაზე.